პრემიერ გახარიას ივანიშვილის მოურავს ადავწებ საგანგებო მიმართვას, რომელთაც მოვითხოთ, რომ მან შეასრულოს საკუთარი მოვალეობა, ემსახუროს არა ივანიშვილს და მის სიკლანის მონოპოლისტებს, მათ შორის კარფურს და კომპანია ჯიბეს, არამედ იზრუნოს გლეხების და მოხარებლების ამ თითოეულ ჩვენგანის ინტერესებზე, უზრუნოყოს, რომ ფიზიკურ პირებს შეეძლოთ ვაჭრობა, საამისოდ იქნეს გაცემული საშუალება ადგილზე სოფლებში და რიგებში არ შექმნან პრობლემები ეპიდემიური კუთხით მათ შორის, ასევე გაიხსნას საცალო ბაზრობები, რომელიც დღემდე არ არის გახსნილი და ჩვენ სიმბოლურად გადავცეთ აი ამ კიტრს და აი ამ ასე თქვა ჩექს, სადაც ჩანს, რომ მაშინ როცა მაგალითად მარნეულში 50-60 თეთრი ხის კიტრი, კარპურში, რომელიც ივანიშვილს უკავშირდება, მისი პასია 4 ჯერ მეტი.